მოკლედ მივიდიოდი ვაჟებს შაველაზე. ვერ მივედი, იმიტომ რომ გამრეკელის ქუჩიდან უნდა როგორც ნუ ვიცოდი, წინ უნდა წავსულიყავი ხაზბეგის ქუჩაზე და შემდეგ უკვე ამეხვე ვაჟებს შაველას ქუჩაზე. სადაც დამხვდა დიდი ამგრძალავი ნიშანი და ამიტომ ვერ აუხვიე. ხო და მე ვერ გავიგე სად უნდა ამეხვია. მე დავტრიალდი, წამოვედი ვაკეში, სადაც გავეჭირა ძალიან დიდ საცობში. ეხლა ვდგავარ ჭავჭავაძეზე და ძალიან მინდა რომ ავუხვიო მაგალითად აბაშიძის ქუჩაზე, მაგრამ ვინაიდან არ არის აქ ასახვევი და გაგვიუქმეს, ეხლა უნდა გავიარო ბუჩქი, შუქნიშანი, ბუჩქი, შუქნიშანი, ბუჩქი, შუქნიშანი, ბუჩქი, შუქნიშანი, რაღაცა, არ ვიცი, დელო და მე ალბათ მოვხვდები აბაშიძეზე. თან აქ ძალიან დიდი საცობია. ძალიან დიდი მადლობა, გაიხარეთ. ჯიგრები ხართ.